really impressed by your New ჰოსპიტალსის ძვლის ტვინის ტრანსპლანტაციის და სისხლის ბანკის განყოფილებამ ჩემზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა. აღფრთოვანებული ვარ, რადგან კლინიკა ძალიან თანამედროვეა. აღჭურვილია საუკეთესო აპარატურით და რაც მთავარია, გამოირჩევა პროფესიონალებით დაკომპლექტებული გუნდით. დარწმუნებული ვარ, ნიუ ჰოსპიტალსი მკურნალობის საუკეთესო შესაძლებლობას აძლევს პაციენტებს. ასევე გაუცებული ვარ ქართველი ჰემატოლოგების ცოდნითა და გამოცდილებით. მე მათთან შეხება კონგრესზე მქონდა და ნამდვილად ვაფასებ მათ პროფესიონალიზმს. იმედი მაქვს, ჩვენი ურთიერთობა ტრადიციულ ხასიათს მიიღებს, რადგან ასეთი ვიზიტები ცოდნის გაცვლის საუკეთესო საშუალებაა. ძალიან მიხარია, რომ საშუალება მომეცა ჩამოვსულიყავი საქართველოში და სტუმრად მოვსულიყავი ნიუ ჰოსპიტალში. მე ბულგარეთის ეროვნული ჰემატოლოგიური კლინიკიდან გეწვიეთ და ვფიქრობ, რომ ბევრი საერთო გვაქვს. ნიუ ჰოსპიტალსი პაციენტებს კომფორტულ გარემოს და მკურნალობის თანამედროვე შესაძლებლობებს სთავაზობს. მრავალმხრივ განვითარებულია კლინიკის ონკო-ჰემატოლოგიისა და ძვლის ტვინის ტრანსპლანტაციის ცენტრი, რაც ჰემატოლოგიის ყველა სახის გართულების წარმატებით მკურნალობას განაპირობებს. უნდა აღნიშნოთ, რომ ნიუ ჰოსპიტალსის გუნდი ენთუზიაზმით და საქმისადმი პროფესიონალური დამოკიდებულებით გამოირჩევა, რაც ასე ძალიან ეხმარება ქვეყანაში ჰემატოლოგიის დარგის გაუმჯობესებას.